თავი მეორე სმენის ورჭიში დილით როგორც კი გაიღვიძებთ თვალების გახელამდე ჩართეთ მხოლოდ სмена გამორთეთ ყნოსვა ნებისმიერ დაძაბuintan ბამბით დაიცეთ ნესტოები დაძაბეთ მხოლოდ და მხოლოდ სмена სიჩუმეში თვითოსливскаსაკом გერებსაც კი გაიგონებთ დროთაგამოlocalPosition мгерепс უფრო და უფრო მკეთრად გაიგონებთ გამოიმუშავეთ ძალზე სასარგებლო ოპერატიული ჩვევა გაღვიძებისას ისე რომ არც გაინძრეთ დარწ თვალი გაახილოთ сменит гарквит ყველა пери разქვენს გარ შემოხდება адрет უგიანეს თქვენ ფასდაუდებელ სამსხურს გაგიწევთ ნახევრად მძინარემ შეიგრძენით რა გავლენას ახდენს თქვენზე თქვენ მიერვე აღკმული ბგერები საუბარი მუსიკა მანქანების ხმაური და ასე შემდეგ შეეცადეთ შეიგრძნოთ ბგერები არამარტო ყურებით არამედ კანის საფარველით და მთელი ორგანიზმით მთელი თქვენის არსებით და დაიმახსოვრეთ ის შეგრძნებები რომლებიც ამ დროს აღმოცენდება ეცადეთ ნებისმიერ აღქმული ბგერა გადაიტანოთ შეგრძნებაში. როგორში? ნებისმიერში როგორშიც შეძლებთ. ეს შეგრძნებები ძალზე ინდივიდუალურია. შეაერთეთ ხმისტემბრინ და ფერი, დაუკავშირეთ იგი თქვენს სულიერ მდგომარეობას და წარმოქმნილის შეგრძნებები დაიმახსოვრეთ ემოციური მეხსიერებით. ამ დროს რა თქმა უნდა არა უმალ არ მე თან და თანობિત ფართოდება გვერათა ტონალობის აღქმის საზღვრები. მაგრამ საქმე მარტო ამაში არ არის. ეს არის ერთერთი გასაღები საკუთარ გვეცნობიერში შესახწევად. შეეცადეთ მოусმინოთ ბუნების სიჩუმეს. წვimis შემდეგ ბუნებაში საუძარი სიჩუმია. თქვენ მოავლოდნელა დიდი ზნობ თავისებურ სიჩუმის ხმას. ამ სიჩუმის მოსმენისას თქვენ უსმენთ სიცარიელეს. უნდა იცოდეთ ყოველpris მოსმენა და ძალიან ბევრს გაიგებთ. თქვენ დაიწყებთ გერის იმ სიხშირეების აღქმას, რაც ადრე ვერ აღიქვამდით. რაც შეეხება სმენის ვარჯიშს აკძალზე ეფექტური იყო იმება და ძველებური მეთოდი, რომელსაც ფართოდ იყენებდნენ სმერშის თანამშრომლები, და რომელიც გამოიღეს კაზაკების პლასტუნთა პოლკისგან. ამ მეთოდის მიხედვით, თავისგან ოდნა მოშორებით დებენ მაჩის ანჯიბის საათს და წვებიან ზურგზე. ხუჭავენ თვალებს, საათი თავსდება ისეთ მანძილზე, რომ საათის მექანიზმის მუშაობა გარკვევით ისმოდეს. თანდათანობით შორდებიან საათისე, რომ ისიხმა ზливоცლიობით ისმოდეს. ამ მანძილზე საათის ციკ-ციკს შემთხვენავე წუთი ისმენენ ისე, რომ სხვა არაფერზე ფიქრობენ. გარდა ხמיსა თანდანთან მიეჩვით. არ აღიქვათ არანაირი სხვა გამაღიზიანებელი გზნობები, მხოლოდ ლობიტი შეხების თუ ყნოსვითი. გამორთეთ ყველა ეს სისტემა და იმუშავეთ მხოლოდ სმენით. როდესაც მიეჩოვით საათის მექანიზმის მუშაობის ყეთრა დახკმას, გაზარდეთ მანძილი თქვენსა და საათს შორის და ისევ მიაპყარეთ ყურადღება ამ გერებს. ასე ივარჯიშეთ 20-25 წუთი ყოველ დღეურად. შედეგები განსაცვიფრებელი იქნება. საათის წიციკით თქვენ შეძლებთ უკუნიციბნელში 10-15 მეტრის მანძილზე მყოფი ადამიანის შემჩნევას, რასაც ხშირად მიმართავდნენ ომისტროს მზueroებები და კონტრამზueroებები. თუ კი ვარჯიშის დროს საათი ძალზე შორს გასწიეთ და წიციკი აღარ გესმით, ნუ დაზაბავთ სმენას, არამედ გამახვილეთ სმენითი ყურადღება. სმენასა და ყურადღება შორის ფიზიოლოგიური კავშირი არსებობს. ბგერის წყაროსადმი ყურადღების გამახვილება ამახვილებს და ავარჯიშებს სმენას. დაიმახსოვრეთ. ზურგზე წოლის დროს გვერის წყaros მიმართულებისგან გასაზღrauvarphi რთულია, ვიდრე მუცელზე წოლისას. თუ თქვენ მიეჩვევით სმენით მუშაობას ზურგზე წოლით, ორ-სამჯერ შეამცირეთ მეცადინეობის ხანგრძლივობას. სმენა ყველაზე მეტად ვითარდება ღამით, ექსტრემალურ სიტუაციაში ხანგრძლივი მუშაობის დროს. თანაც საკმაოდ სწრაფად. სმენის სიმახვილის გასაძლიერებლად გამოიყენება ყურის ნიჟარების მსუბუქი მასაჟი. მასაჟი სრულდება შემდეგნაირად. მოკმული მუშტით მსუბუქად აწოვებიან ყურის ნიჟარას. მხოლოდ ისე, რომ თითების ძვლებს შორის გადიოდეს ჰაერი და არ მოხდეს ყურში ჰაერის შეკუმშვა. შემდეგ სწრაფად აიღებენ მუშტს. ასე აკეთებენ 112 ჯერ. მასაჟი სამილეტის სწორედ შესრულების შემთხვევაში ყურებში არ უნდა ისმოდეს კლაპუნი. განსაკუთრებულად מח્વლისმენის განსავითარებლად ყური უნდა მიაჭიროთ ბგერების ფონს. სათის ვარჯიშის შემდეგ ამას შეძლებთ და შეამჩნიოთ მისი უმცირესი ხევები და ცვლილებები. ყურადღება უნდა მიმართოთ ამ ცulierებებისკენ და ბგერებისკენ რომლებიც არ არის დამახასიათებელი ამ ფონისათვის და ეცადოთ გაშიფროთ ისინი სმენის ورჭიშისა სასარგებლოა თუ ადამიანის სუნთქვას ყურ დაუგდებთ და იმავდროულად მას თანადათან დაშორდებით ეს იმით თავლდება რომ თქვენ გაიგებთ მოწინააღმდეგების არამარტო სუნთქვას არამედ გულისცემასაც ყური დაუგდეთ ორი მოსაუბრე ადამიანის საუბარს ესეთი მანძილიდან რომ არ გესმოდეთ რაზე საუბრობენ ისინი გამახვიлете ყურადღება თქვენ მიერ დაჭერილი ბგერები და უკავშირეთ მათი თუჩების артиკულაციას. სახის გამომეტყველების ცვლილებას, მიმიკებსა და ჟესტებს. ეს გამოგიმუშავებთ ეგრეთ წოდებული კომბინირებული აუდიოვიზუალური დაკვირვებულობას. ეცადეთ ასე დაიწყოთ ვარჯიში, და თქვენ აღმოაჩენთ დაუჯერებლად ბევრ რამეს. თქვენ შეძლებთ არამარტო ხმის საუბრის გაშიფროს, არამედ ხმის ჩანაფიქრის ამოცნობასაც. ოპერატიული მუშაკისთვის ეს შეუფასებელი რამ არის. დაიმახსოვრეთ ერთ ყურს ესმის უფრო კარგად ვიდრე მეორეს. გარკვეც ახალდობ რომელს, დახუჭეთ თვალები და მიაბრუნეთ ფგერის ნებისმიერი წყაროსკენ. გაახილეთ თვალები. შეაფასეთ შედეგები და შეიტანეთ შეстоრებები. ვარჯიშის დროს თუ ნაციგი ხან მოკლე იყოს, საკმაოდ ძრაფად ისწავლით ფგერის მიმართულებებით თავისორად მიბრუნებას. მოგვიანებით ასეთი ვარჯიშის შემდეგ თქვენ ისწავლით ხმოვანი ბიზნესისგან მიბრუნებას სისტებით. სროლელი იარაღი. ქოლოროდისაც ისწავლეთ გვერითი ახქმის გადაყვანას შეგრძნებათა სფეროში შეძლებთ უშეცდომოდ მიაბრუნოთ ვირაღი ბიზნესკენ სიბნელეში და ამ დროს ორიენტაციას გააკეთებთ არა იმდენად ცმენაზე რამდენადაც მიღებულ შეგრძნებებზე მოიგსმინეთ ყველა გვერა და გადაიყვანეთ ისინი შეგრძნებთა სფეროში შეიგრძენით როგორ მოქმედებენ ეს გვერები თქვენზე როგორია სხვადასხვა ორგანოების რეაქცია ამ გვერებზე და დაიმახსოვრეთ გვერათა მიმართულების შეგრძნებები სმენითი შეგრძნებების რეზერვები ძალზე დიდია. ნებისმიერ ადამიანს მიზანმიმართული ვარჯიშებით შეიძლება გამოუმოშავდეს მუსიკალური სმენაც. საჭიროა იცოდეთ სმენითი აღქმის კიდევ ერთი ფიზიოლოგიური ასპექტი. სმენითი მხარდაობა ებრათ უფრო მყარი და ხანგრძლივია, ვიდრე მხედველობი. თავი მესამე მხედველობის ვარჯიში. ოპერატიული მხედველობის გავარჯიშებისათვის ამოირჩიეთ ნებისმიერი საგანი, რომელსაც მცირე ზომის დეტალი გააჩნია და ყურადღებით დააკვირდით მას. შეეცადეთ დაცვლებით გაარჩიოთ მისი უსტორ მასწორებები, ხორკლები, ნაკაწრები და ცალკეული ტექნიკური თავისებურებები. ეცადეთ გაიგოთ დეფექტების წარმოમავლობა და ტექნიკური დეტალების დანიშნულება. შემდეგ დახუჭეთ თვალები, შეეცადეთ აღადგინოთ ნანახი და დაიმახსოვროთ იგი. გაახილეთ თვალები და შეამოწმეთ საკუთარი თავი. ასე ورჯიშდება ხედელობის ანალიტიკური უახსოვრობა. ورჯიშების ყოველ და ყოველ მშავდება სხვადასხვა ფორმისა და დანიშნულების საგნები დიდი რაოდენობით წვრილ დეტალებით. туаллерын продувапро мошаребул манзилзе. Тавდა პირველად ეს გააკეთეთ წყნარ ადგილას, სადაც არ იქნება ხმაური და სუნი. თანდათანობით მიეჩვით თვალით დაიჭიროთ თქვენთვის საჭირო საგნები და მოვლენები თავიანთი უმცირესი დეტალებით ნებისმიერ ਵਿਚარებაში. შემდეგ მხედრობი ტი ვარჯიშები გადაიყვანეთ ჭდაბეჭდლებათა სივრცეში. გაამახვილეთ ყურადღება რაიმემ კეთრსაგანზე. შეეცადეთ მაქსიმალურად გამოიყენოთ მხედრობი ტი ახკმა. გამორთეთ ძმენა, ყნოსვა და შეხედების გკრთნობა. კონცენტრირება გააკეთეთ საგნის ფერზე, ნებისმიერი ფერი, ეს არის energetikuli vibratsia. მხედველობის გასაბარჯი შეبلდნა შეიძლება ფერადის შタブეჭდლების დამუშავება. ნებისმიერი ციალკეული ფერის აღქმისას მისი ტალღური ზემოქმედება ფიზიკურად უნდა შეიგრძნოთ. ეს შეგრძნებები უნდა დაიმახსოვროთ არამარტო ლოგიკური מחსოვრობით, არამედ სოციალური არსების შინაგანი ემოციური מחსოვრობითაც. ასეთი რამ საკმაოდ სტრაფად მიიღწევა. ფერები განსაკუთრებით მკვეთრი ფერები ძალზედ ზმოკმედებიენ ადამიანზე. მეცადინეობების პროცესში ადამიანი იწევს საგანთა ფერის შეგრძნებას მთელი თავისი არსებით. მაგალითად, წითელი და ნარინჯისფერი ყოველი ადამიანში სითბოს შეგრძნება სიწოვს. ასეთი მეცადინეობები ძალზე კარგ შედეგს იძლევა მუზეუმებში დიდ ხელოვნთა ნახატების დეტალური გაცნობის დროს. მხატვრებმა შესანიშნავად იციან რითი მოახდენენ გავლენას მონახველზე. بيري შეგრძნება თანდათან აوارჯიშეთ და გადადეთ ნაკლებად მკეთრ საგნებზე თანდათანობით მიეჩვიეთ დაიჭიროთ შეგრძნებების სხვადასხვა საკანთა ხაზებისა და ზომებისაგან თქვენ გაუცებული დარჩებით რამდენ ინფორმაციას ვერ ამშნევთ ატრი ვარჯიშების დაწყებამდე ყოველივე ეს არის ღრმა ინტუიციის განმტარების გასაღები რომლის ერთერთი შემაძენელი ნაწილია ემოციური מחსოვრობა საკნის ფერზე და ხაზობრიობაზე დავარჯიშები ადამიანი უ초ლო პიროვნებებში დაიჭერს რა შეგრძნებასიკიდან რაცodesღაც უნახავს მაშინო მიხდება რა არის ეს და როგორ გამოიყურება იგი ვარჯიშების გასაიოლებლად გამოიყენეთ იგივე დილის მეთოდი გაღვიძების სანავე გამორთეთ გრძნობათა სხვა ორგანოები და იმახსოვრეთ ამავე ალი მზის სხივების თქვენს დემოკრატების შინაგანი პირალ ყופיლი ფიზიკური შეგრძნება თქვენ მიიღებთ ყველაზე ბუნებრივ შთაბეჭდილებას მხედრულობის სიმახვილის გასაძლიერებლად გამოიყენება ძველებური მეთოდი ფოთლებს შორის გახადეთ ჰორიზონტს და შეეცადეთ. მხედველობიდან არტაკარგოთ არც ერთი და არც მეორე. გარკვევით უნდა ხედავდეთ ორ წერტილს, ერთი მეორეს უკან. ესაი გხმარებათ ვიზუალურად დაიჭიროთ საკანთათი დიდი რაოდენობა სივრცი სიღრმეში. ღამის მხედველობა, რეალობა, რომელიც ჩვენ შორეული ფინაპრებისგან ატავიზმის სახით გადმოკვეცა. იდეალში ადამიანის თვალ შეუძლია ღამით 200 მეტრ მანძილზე სინათლის აღი შეამჩნიოს. სიბინელეში თვალის გრზნობელობა სტრაბადმატოლობს. ღამის მხედველობის გასავარჯიშებლად ხშირად უყურეთ ვარსკვლავებს. მალა თქვენ შეამჩნევთ რომ ისინი аграмунда гаხსოვდეთ რომ ღამის მხედველობა ასესტრაფად ქვეითდება ნერვული ენერგიის დახარჯვის შესაბამისად როგორც დღის ისე ღამის მხედველობის გასამახვილებლად საჭიროა დიეტა კერძოდ ვიტამინი ა მაგრამ იგი უნდა მიიღოთ ცხიმთან ა ცხიმია საკვებთან რადგან სტაფილოს შემავალი კაროტინი რომლისგანაც სინთეზირდება თავდი ვიტამინი ა ცხიმში ხსნადია და უკეთ შეითვისება ორგანიზმის მიერ ეს კარგად ictia sniperებმა იდეო პროცესორი გeblua მოცვინების მიერ ისახით. მხედელობის გასაუმჯობესებლად რეკომენდირებულია მატონიზებელი პროცედურა. თვალების მედამოში ცივი წყლის შესხმა და მსუბუქი დარტყმითი მასაჟი თითების ბალიშებით და ხუჭული თვალების კუთხეების გარშემო. ეს აუმჯობესებს თვალის კანის სიცხის მომარაგებას.